ხელოვნურ პროცესზე გრძელდება ბრალდების ხარისმიერი წერილობის მტკიცებულებების გამოკვლევა, მათ დარჩათ საიას ანგარიში, საქართველოს იურისტთა ასოციაციის ანგარიში და ის DVD დისკები, სადაც ასახული არის აქციის დაშლა. ამის შემდგომ უკვე ამთავრებს ბრალდების ხარისმიერი მტკიცებულებების წარმოდგენას და უკვე ვიწყებს დაცვის მტკიცებულებების გამოკვლევას. და სამართლის ფთომაზე ბრალდების ხარისმიერი გამოკვლეული იქნება ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ანგარიში, რომელიც შეეხება 26 მაისის კანონდარღვევებს. ასევე გამოკვლეული იქნება ვიდეომასალა, რომელშიც ნათლად ჩანს, თუ როგორ ორგანიზებულად აქვთ გადაკეტილი სამართალ დამცავებს რუსთაველის გასასვლელი ყველა გზა და როგორ ცემენ და არაადამიანურად ეპყრობიან მომიტინგეებს.